აი, მარიამის შედეგს უყურებ? აი. უღრმესი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ყველა ფონდის მეგობარს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გაგვიციეთ დახმარება. მართლა არ ველოდი ასეთ დახმარებას. აი, მარიამი, ძალიან გამიხარეს. მოუტანეს ყველა საჭირო ნივთი. და უღრმესი მადლობა ყველას, ვინც თითოეული წვლილი შეიტანა ჩვენი დახმარებისთვის. ყველას მინდა გითხრათ ძალიან დიდი მადლობა. თქვენ ჩემი გული ძალიან გაახარეთ. თქვენი ვიდეოს შემდეგ გამომეხმაურა ძალიან ბევრი ადამიანი, მათ შორის ერთ-ერთი ნატალია, რომელიც არ ვიცი, არაჩვეულებრივი ადამიანი, რომელმაც გაუკეთა მარიამს მასაჟები და ჩემი მარიამს გაუკეთეს იმის მერე კიდევ 30 ვარჯიში, რომელმაც წინსვლა მოგცა ძალიან დიდი. ოღონდ ძალიან ვწვალობდი იმით, რომ ძალიან დიდი კიბეებზე ჩამყავდა და ამომყავდა მარიამი, მაგრამ მარის გულისთვის ყველაფერს ვაკეთებდით. ჩვენ ცხოვრობთ ნაქირავე ბინაში. ვერსად ვერ ვიშოვეთ. პირველ სართულზე საკმაოდ ძვირი არის ბინები, რომლის საშუალება ჩვენ არ გაგვაჩნია. ამიტომ წავალთ ასე.